გესალმებით. პირველში მინდა ყველას მიულოცო ხვალინდელი დღე, 17 მაისი, როგორც ოჯახის და ტრადიციების დაცვის დღე. ჩვენი პრესკონფერენცია ეხება თვითმმართველობის 2019-ის არჩევნებს, სადაც გადავწყვიტე, რომ მიიღო მონაწილეობა, კერძოდ ზიგმის მასივის მე-17 საარჩევნო ოლქში. დამოუკიდებლობა კანდიდატად პარტიების გარეშე მხოლოდ საინიციატივო ჯგუფის წარდგენის შედეგად. ჩვენი აქტივი ახალგაზრდობა შევიკრიბეთ იმიტომ, რომ ჩვენ გვაღელვებს დღევანდელი საქართველოში არსებული მდგომარეობა, თვითონ ქალაქის ბედი, მთელი საქართველოს ბედი, მაგრამ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თვითმმართველობის არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. ჩვენ უკვე ვიწყებთ საარჩევნო კამპანიას, ველოდებით CSKO-დან ნომრის მონიჭებას. ნომრის მონიჭების შემდეგ უკვე იქნება ცნობილი, თუ რა ნომრით იქნები არჩევნებში დარეგისტრირებული. დანარჩენი საბუთები ყველაფერი დესტრიქტში გვაქვს და დღეს საღამო 7 საათზე ზიგმის მასივის 6 კვარტალში მე-13 კორპუსთან გვექნება ხალხთან შეხვედრა. რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, ჩვენ კარგად მოვისმენთ თვითმინდას კურთხევა. ყველას მინდა მოუწოდო, რომ ხვალ 17 მაისს დაიცვან სიმშვიდე და არანაირი თქვათ შეძახილები არ იყოს და მოწოდებები მინდეს დარბევის და ცემისკენ, იმიტომ რომ თვითონ ჩვენგან არ არის ეს წორი დარბევა და ცემა ადამიანების. ყველას მოუწოდებ, რომ ვინც იქნება იქ ადამიანი, ყველას კორექტული იყოს. ჩემი მოწოდება იქნება ესეთი, რომ უზნეობას უნდა ვუპასუხოთ ზნეობით და არა შეურაცხყოფით და ასე შემდეგ. ჩვენ უერთდებით ჩემი სამეგობრო საარჩევნო შტაბის ამსულობას ხვალ და ვისურვებდი, რომ 17 მაისი მართლაც სახელმწიფო დონეზე დამკვიდრდეს ოჯახის, ტრადიციების, მშობლების პატივისცემის და სიმკვრივის დღე. თუ რამე კითხვები გაქვთ, რეგულარულად დავამატოთ. საინიციატივო ჯგუფია. საინიციატივო ჯგუფს 5 ადამიანი შეიძლება ხომ უმეტეს შემთხვევაში. ხა ვინ არიან სახელი და გვარები, თუ გაინტერესებს გეტყვით, არ არის მის პრობლემაც. არიან ჩემი მეგობრები, ზიგმის მასივის ცხოვრები ადამიანები, ხელოვანი ადამიანები არიან, ახალგაზრდები არიან, ვისაც ეროვნული იდეოლოგია გააჩნია, კურჩინი მიგვენენ და ერთად მუშაობთ ადამიანებს. დიახნევა კანდიდატ. ზიგმის მასივში. დიდუბის მე 6 განეკუთვნება, მაგრამ აღნიშნულია მე-17. არა, მე პარტიული არა, ზოდეს არ ყოფილი ვარ. ლაპარკის დონეზე, ჩემი სურვილი არ ყოფილა არაზოს პარტიის წევრი ყოფილიყავი რომელიმე პარტიის. ზაურების დონეზე იყო, ვთქვათ, რატო არ ფიქრობ რაღაცა სხვა პარტიებიდანაც, მაგრამ ნუ არ ვარ პარტიული ადამიანი, არაზოს არ ყოფილი ვარ პარტიის დაქვემდებარების ქვეშ და მე მირჩევნია, თუ ხალხი ამირჩევს, ვიყო ფაქტის დავალების შემსრულებელი და არა რომელიმე პარტიის ან რომელიმე პიროვნების დავალების შემსრულებელი. არჩევნებიდან 25 დღით ადრე არის, როგორც ვიცი, საბოლოო ვადა, მაგრამ უკვე ველოდები 2-3 დღეში. დიახ, ვიწყებ დღეს, გვაქვს ერთ-ერთი საკმაოდ დიდი შეხვედრა 6 კვარტალში, რა, 13 კვარტალში. დიახ, კანდიდატი ვარ, დაჟორდება. არა, დაკანონდეს ამას, დაკანონება არ ჭირდება. ეს არის ქალაქის საკრებულო და მერიის გადასაწყვეტი, რომ თუნდაც შეიძლება თბილისში გაკეთდეს ისე, რომ ეს დღე გამოცხადდეს, ამ ღონისძიება ჩატარდეს, სახალხო მსვლელობა, როგორსაც ჩვენი ძალებით ვატარებთ ქართველები, იყოს სახელმწიფო დონეზე.
მამას დაკანონება არ სჭირდება, ეს ჩვეულებრივი დღე არის, რომელსაც აღნიშნავთ როგორც ოჯახის და ტრადიციების დაცვის დღე. არა მარტო თბილისში, ეს რეგიონებშიც არის, ეს ქალაქ ბათუმიდან ამერიკეს ბათუმშიც მოეწყობა მსვლელობა, ქუთაისშიც, როგორც ვიცი, და სამეგრელოშიც. გამარჯვების იმედი რო არ ქონდეს და შანსი რო არ ქონდეს, საერთოდ არ მივიღებდი მონაწილეობას. ხვალ არა უშვებს, ხვალ მოკლედ ჩვენ უერთდებით ხო იმ მსვლელობას, რაც არის დაგეგმილი კურთხევის შესაბამისად და არა რაღაც სხვა მოთხოვნებით. ჯორბეთ გავდივართ მე ჩემი სამეგობრობით და საარჩევნო შტაბით, ვიდგები იქ, სადაც იქნება ქართველი ერი. ჩვეულებრივად არანაირი მოთხოვნა არ იქნება აქციაზე, ეს არ იქნება აქცია, ეს ლოცვითი მსვლელობა უფრო შეიძლება დავაკვათ ამას. აქცია შარშანი იყო და ეს არ არის აქცია, ეს არის ლოცვითი მსვლელობა. საინიციატივო ჯგუფის მიერ დამოუკიდებელი კანდიდატურა ყოველთვის ან პარტიის გარეშე არა იმძალოთ, მე არ ვიცი ახლა ჩავიხედე კოდექსში, ნახე აქვს უფლება ჩვეულებრივად მივედი ცესკოში და დავარეგისტრირდი უფრო მეტად. იგატო ნომერს ველოდები უკვე პრეფერზე ნომერს მომანიჭებ. ჩემს საარჩევნო პროგრამას გაეცნობით, თუ გეთქვით სურვილი და მიხვდებით ახლა თუ საარჩევნო პროგრამაზე აქ მივილაპარაკეთ, იმიტომ რომ შეხვედრა მოგდაგეთ მიგდა მიჩვენე ხალხს ვესაუბრო თვითონ ამომრჩევას. ეხლა ეს არ არის ფართო რაღაც არქივის თემა, კონკრეტული კონკრეტულ უბანზე არის საუბარი. თუ გინდათ შემინე ამ თემაზე საუბრობ. პირველი არის ჩემთვის ყველა მოქალაქის ღირსების დაცვა. შემდეგ ჩვენი ძირითადი მიზნები არის სოციალური დაუცველობის პრობლემები, იმიტომ რომ ჩემს უმანში ძალიან ბევრი ადამიანი არის დაუსაქმებელი, მუშევარი მართლა რო საჭმისგული არ აქვს ადამიანებს. და მე ვთქვი რომ ჩემი მეგობრები, ვისაც რამე აქვს ან კომპანია აქვს ან რაღაც სამსახური აქვს შექმნილი, დავასაქმებელია ადამიანები და კონსტატაციები მიდის ამ თემასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ გვინდა ინფრასტრუქტურის განვითარება ბიზნეს მასივში, იმიტომ რომ გზები ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის პირადად ჩემს უბანში, მოპირდაპირე მხარეს, თვითონ ტრასაზეც. და სუმესმის ხოლმე მეზობლებისგან, უბნელებისგან ის, რომ აი ძალიან ცუდი გზებია, გაფუჩდა ისე გზები, არ კეთდება არაფერი და ასე შემდეგ. და ეხლა გადაბრალება ვინ არ გააკეთა, რატო არ გააკეთა, ეს ჩემთვის არ არის პრიორიტეტი. ჩემთვის არის პრიორიტეტი საქმე, თავია საქმე გაკეთდეს, ვინ გააფუჩა არ მაინტერესებს. მაგას ვიცი, თვითონ არ თავისთავად ჩაიხედოს ყველა. გიგმის მასივი. მერვე დიდუბის მერვე ოლქი არის, როგორც ვიცი რა. ანუ ესე წერია დიდუბის მერვე ოლქია, მაგრამ დიდუბი არის დაყოფილი ორ ნაწილად. როგორც ვიცით, არა, 16-ში არის პარტიების ბოლოვა და კანდიდატის დარეგისტრირების და 25 დღით ადრე უნდა მოხდეს, ანუ ბოლოვა და ესკოს 25 დღით ადრე არჩევნებამდე, რომ მიენიჭოს კანდიდატს ნომერი. ბრალდებით ეტაზე იქნება.